უაზროე ბიხართ მარასმით გამოსვლელები პატეოსანი ოჯახის გაბოზებული შვილები აზროვნებით პატარები ასაკი დიდები ნაშაგოგოები ვითომ ბაბული კატებები ადამიანობა ნული გაგება მცირედი ვხედავამ ყველაფერს და მხოლოდ არ დასკვნამდე მივედი რომ დაფასებულია დღეს ყველა ყლეობა მოგიტყან თანამედროვეობა ყოველი მეორე ერთმანეთის ლანძღვაშია სიმართლეზე ბაზრობ არა და არ გაგაჩნია კაცობა თურმე ფეისბუქზე ანოდნოშია და სიამოვნება მარჯვენასა და პორნოშია მოგიტყან თქვენი ონლაინ გარჩევები მოგიტყან გაგება და თქვენი უნაჩვევები ონლაინზე მიგრულები როგორ ტკიპები მოგიტყან ცევა და ევროპული მენტალიტეტი მოთხან პოლიტიკაც და მისი კანონები მოთხან უფლებებს გადასული ბაგონები იმის დედა მოთხან კაცის თქმა რომ სიამოვნებს და მერე იმის ვინც სამყლეობას ვიკანონებს კარგები ზიან ქათმები ბოზები პარბაშებენ საქართველოს ფოსილს და საქართველოს სამსგავსებენ გვიჭერენ ყველაფერზე ყველაფერს ამლაშებენ ქართველები ქართველობაზე ისაქმებენ არა დაგვასავლიან ლეგველომ ისტორია იმარჯვებს ლიერი, გინდა რა სწორია ადამიანებს ერთმანეთის ჩერთობია და ცოტა თუ ხდება რომ ბევრი რამ დასათმობია სათამაშო სიყვარული გასართობია გათვლა მიმდინარეობს თუ რომელი ჯობია ფობია ზოგისთვის ცნობებზე თამაში თუ ვინმე მიატოვებს ეყოლება საპასი